ხელვაჩაურის საკრებულოს დეპუტატი ერთიანი ნაციონალური მოძრაობიდან სარფში გამგებლის წარმომადგენლის თანამდებობიდან გათავისუფლებას მოითხოვს. მიშა ბოლქვაძის თქმით, სარფის თემის მაჟორიტარს, რომელიც ნაციონალური მოძრაობის წევრია, ერთ-ერთ არასამთავრობო ორგანიზაციასთან ერთად მოსახლეობასთან შეხვედრა ჰქონდა დაგეგმილი, თუმცა სარფის თემში გამგებლის წარმომადგენელმა სოფლის კლუბში შეხვედრის გამართვის საშუალება არ მისცა. ოპოზიციონერი დეპუტატი შესაბამის უწყებებს საქმით დაინტერესებას ურჩევს. ოპოზიციის ბრალდებებს გამგებლის მოადგილე უსაფუძვლოდ მიიჩნევს. ანზორ ფერცალიძის თქმით, შეხვედრა არა ოპოზიციის, არამედ არასამთავრობო ორგანიზაციის მიერ იყო დაგეგმილი და მათ აქტივობის შესახებ კანონის შესაბამისად გამგეობისათვის წერილობით უნდა ეცნობებინათ. არ არის რომ მე ვიღაცისგან ნებართვას ღებულობდე სადმე საჯარო თავშეხების ადგილას შესასვლელად შენობა ნაგებობაში. მე უკავშირებ ალბათ ოპოზიციური პარტიიდან როგორ მაჟორიტარი დეპუტატი, ალბათ ამას უკავშირებ. გუშინ მოხდა ძალიან ცუდი ფაქტი, სარფის მაჟორიტარი დეპუტატს ქენან კახიძეს ჰქონდა სურვილი შეხვედროდა მოსახლეობას სარფის კლუბში, ასევე მოსახლეობას და მაჟორიტარი დეპუტატის გამგებლის წარმომადგენელმა არ შეუშვა კლუბში და საქმე გვაქვს სისხლის სამართლის, ესე ვთქვათ, დანაშაულთან. შესაბამის სტრუქტურებს ჩვენ მოუწოდებთ შეისწავლოს ეს საქმე და ასევე ხელვაჩაურის მუნიციპალიტეტის გამგებელს მოუწოდებთ დაუყოვნებლივ განთავისუფლოს ეს დაგავებული თანამდებობიდან. მაჟორიტარ დეპუტატს ხელი არ შეშლია ამორჩეულთან შეხვედრას. და არ ყოფილა მაჟორიტარი დეპუტატი შეხვედრა დაგეგმილი მოსახლეობასთან. რომელიღაც არასამთავრობო ორგანიზაციას თუ არ შეფი ინტელექტი სულდა მოსახლეობასთან შეხვედრა და ამისათვის ჭირდებოდა ადმინისტრაციული შენობის გამოყენება. მე ვუთხარი რომ ამისათვის უნდა მოგვართოთ მუნიციპალიტეტის გამგეობას წერილობითი ფორმით.